ძალიან რთულ დროში გვიწევს ცხოვრება. ცნობა ძალიან დაცემულია ერში. ადამიანები მიცემულიან თვითკმაყოფილებას, რითაც დაკმაყოფილებიან, ყველაფერზე მიდიან. ყველაფერს აკეთებენ. ეს წამალი არის, გარყვნილება არის, ჭამასმა არის. აი პირუტყვს მიემსგავს ადამიანი. აი ასეთ დროს ძალიან ძნელი არის ადამიანმა შეინარჩუნოს სულიერება. ძალიან ძნელი არის, რომ ზნეობრივად იცხოვროს. დღეს თავს რითი იმართებენ, როდესაც ვეუბნებით, რომ რატო ცხოვრობ ასე? 21 საუკუნეა. რას ქვია 21 საუკუნე? ვინ მოგცა იმის უფლება, რომ 21 საუკუნეში ყველაფერი ვაკეთოთ? რაც ჩვენ გაგვეხარდება, რასაც ეშმაკის დაგვაგონებს. პირიქით, მეორედ მოსვლის წინა პერიოდი არის. არავინ არ ვიცით, როდის იქნება ეს, მაგრამ ნიშნები მოცემულია. დღეს შემოკლდებაო და შემოკლებულია დრო. ძალიან სწრაფად მიდის დრო. ერიერსაზე და აღდგება, მეუფება მეუფებასაზე და აღდგებაო, მიწისძვრები იქნება და გახშირებული ეს ყველაფერი. წყალდიდობები იქნება. მშობელი შვილს მოკლავს, შვილი მშობელს მოკლავს. აი სწორედ ეს ნიშნები ჩვენთან არის, დღეს არის ეს ნიშნები. და გამომდინარე აქედან ჩვენ ყველანაირად უნდა შევიზღუდოთ, მადლით. აი დღეს თქვენ მოისმინეთ, რომ უფალი, როდესაც დაბრძანდებოდა ადამიანებს შორის, ის უდიდესი მადლის მატარებელი იყო. მასზე შეხებით უკვე იკურნებოდნენ ადამიანები, მაგრამ დღეს თქვენ მოისმინეთ სახარებიდან, რომ მისი ბაგეები და მადლი გამოდიოდაო. აი სწორედ ეს ნიშნავს, რომ ადამიანი რო სიტყვას იტყვის, ზოგი სიტყვა არის ძალმოსილი, ზოგი არის გაფექტარებული და უძალო. და რაშია მდგომარეობა, როდის არის ძალმოსილი სიტყვა? მაშინ, როდესაც ადამიანს აქვს რწმენა და ცხოვრობს რწმენის შესაბამისად. მის სიტყვას ძალა აქვს. მისი სიტყვა, როგორც ის არის, ესობა ადამიანს გულში და გვივდება და კეთილ ნაყოფს გამოიღებს. ხოლო ვინც არ ცხოვრობს შესაბამისად და მარტო ლაილაი ლაპარაკობს, სხვათა შორის და ლაპარაკისთვის ლაპარაკობს, მის სიტყვას ძალა არ აქვს. ამიტომ ჩვენ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ თუ გვინდა რომ ჩვენ სიტყვას ძალა ქონდეს, ჩვენ შესაბამისად უნდა ვიცხოვროთ. სარწმუნოება საქმის გარეშე მკვდარ არის. ჩვენ რო ვიძახოთ, რომ ვართ მართლმადიდებლები და საქმე არ ვაკეთოთ შესაბამისად, ჩვენ არა ვართ ქრისტიანები, ჩვენ მხოლოდ სახელით ვართ ქრისტიანები. ისე რომ მაცხოვარი რო ქადაგებდა, მადლი გამოდიოდა მისი ბაგეებიდან. ამიტომ მოაქცევდა ყველას მისი სიტყვები, მისი ქადაგება. და დღესაც შეიძლება სასულიერო პირი, რომელიც შესაბამისად ცხოვრობს, როგორც წმენაც აქვს და სიტყვა და საქმე მისთვის ერთია, მის სიტყვას ძალა აქვს. შეიძლება ადამიანმა 1 საათი ისაუბროს ადამიანებთან და არაფერი არ დარჩეს. ხოლო შეიძლება 2-3 სიტყვა თქვას ადამიანმა და ის ყოველთვის დაამახსოვრდეს და ყოველთვის ახსოვდეს. და სწორედ იმ სიტყვის შესაბამისად იცხოვროს. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა დღევანდელ წმინდათა ლოცვით ერთობა ქნას ქართველ ერში. ერთსულოვნება სამშობლოსადმი, დედა ეკლესიისადმი, მართლმადიდებლური სარწმუნოებისადმი. აი სწორედ ამაში გვჭირდება ერთსულოვნება და ერთობა.